ბიზნეს მედია საქართველო. წარმოგიდგენთ. მედიაში ბოლო დროს ვრცელდება დეზინფორმაცია, თითქოს სტამბოლის კონვენცია, ქართულ ტრადიციებსა და თვითმყოფადობაზე გამიზნული თავდასხმაა. თუმცა ევროპის საბჭოს ქალთა მიმართ ძალადობისა და ოჯახში ძალადობის პრევენციისა და აღკვეთის შესახებ კონვენცია, ქალთა მიმართ ძალადობის აღმოფხვრის თვალსაზრისით ყველაზე მრავლისმომცველი საერთაშორისო ხელშეკრულებაა, რომელიც მიზნად ქალების ყველა ფორმის ძალადობისგან გაცვას ისახავს. გავრცელებული დეზინფორმაციის შესახებ სწორი და გადამოწმებული ფაქტები ვნახოთ მარიამ ადამიანის სიუჟეტში. როგორ უნდა გვასწავლოს დასავლეთმა ქალის პატივისცემა, როდესაც იქ ქალი და კაცი ერთმანეთისაგან ვერ გაურჩევიათ. ამ სათაურით გამოაქვეყნა ონლაინ გამოცემა G-Word Gym ინტერვიუ დეკანოს გურამ გამცემლიძესთან, სადაც ის ევროკავშირთან ასოცირების შეთანხმებით ნაკისრი საკანონმდებლო ცვლილებების კონტექსტში ევროპის საბჭოს მიერ 2011 წელს მიღებული სტამბოლის კონვენციის ამოქმედებაზე საუბრობს და აცხადებს, რომ სტამბოლის კონვენცია ქართული ტრადიციების, თვითმყოფადობისა და ყველაფერი ეროვნულის წინააღმდეგ გამიზნულ თავდასხმას წარმოადგენს. ეს არის მორიგი გამიზნული თავდასხმა ქართული ტრადიციების, თვითმყოფადობისა და ყველაფერი ეროვნულის წინააღმდეგ. ამაში ახალს და გასაკვირს ვერაფერს ვხედავ. სინამდვილეში მათ ჩვენზე უკეთ იციან, ისტორიულად რამხელა პატივს სცემდნენ საქართველოში მანდილოსას. იქნებოდა ეს მეუღლე, დედა თუ სხვა, მაგრამ ამას ისე გიტრიალებენ, როგორც სჭირდებათ. თუმცა თუ კი სტამბოლის კონვენციის მიზნებსა და ვალდებულებებს გადავხედავთ, ჩანს, რომ ეს ქალთა მიმართ ძალადობის აღმოფხვრის თვალსაზრისით ყველაზე მრავლისმომცველი საერთაშორისო ხელშეკრულებაა, რომელიც მიზნად ისახავს ქალების დაცვას ძალადობის ყველა ფორმისაგან, ძალადობის პრევენციას, ქალთა წინააღმდეგ მიმართული ძალადობისა და ოჯახში ძალადობის გამოძიებასა და აღმოფხვრას და ასევე ქალთა მიმართ დისკრიმინაციის ყველა ფორმის აღმოფხვრის ხელშეწყობას. კონვენციაში ხელმომწერი ქვეყნები აღნიშნავენ, რომ ქალები და გოგონები ხშირად განიცდიან ისეთი სერიოზული ფორმების ძალადობას, როგორებიც არის მაგალითად ოჯახში ძალადობა, სექსუალური შევიწროება და გაუპატიურება. სწორედ ამ მიზეზის გამო ევროპის საბჭოს წევრი სახელმწიფოები ისწრაფვიან შექმნან ისეთი ევროპა, რომელიც თავისუფალი იქნება ქალთა მიმართ ძალადობისა და ოჯახში ძალადობისაგან. სტამბოლის კონვენცია ეს არის ერთი დიდი ჩარჩო ხელშეკრულება, რომელიც გვთავაზობს იმ გარკვეულ, ასე ვთქვათ, მიმართულებებს, დირექტივებს, რომლის მიხედვითაც უნდა მოხდეს საკანონმდებლო ცვლილება. ჩვენთან მოხდა ეს 22 საკანონმდებლო აქტის, ასე ვთქვათ, ინიცირება ერთიან პაკეტში, მოიცვა ამა ძალიან ბევრი კანონი, ზოგი ტექნიკური ცვლილება იყო და ზოგი ტერმინების დაზუსტება, ასევე იყო სისხლის სამართლის კანონმდებლობაში ცვლილებები, ანტიდისკრიმინაციის როგორც გითხარით და მნიშვნელოვანი გარღვევა სამკუთხედით ველოდებით, იმისთვის რომ უფრო მეტად იყოს ქალის და ქალის და ბავშვის და ოჯახში ძალადობისგან დაცული თითოეული ადამიანი, როგორც ოჯახში, ასევე საჯარო სივრცეში, ნებისმიერ. სახალხო დამცველის აპარატის მიერ 2015 წელს ქალთა მიმართ ძალადობისა და ოჯახში ძალადობის საკითხზე სახელმწიფო სერვისებისა და მექანიზმის შეფასების მიზნით მომზადებული სპეციალური ანგარიშის თანახმად 2014 წელს ოჯახში ძალადობის შედეგად 17 ქალი მოკლეს. ამასთან 2013 წელთან შედარებით 2014 წელს ქალთა მკვლელობების შემთხვევების 62%-ით გაიზარდა. დაფიქსირდა მეუღლის მიერ ცოლის მკვლელობის 57%-ით მეტი შემთხვევა. ხოლო ოჯახში ჩადენილი დანაშაული ქალის მიმართ 2013 წელთან შედარებით 53%-ით გაიზარდა. ბოლო დროს მიღებული ცვლილებების შედეგად, კერძოდ კი სტამბოლის კონვენციის რატიფიცირების შედეგად, მართლაც რომ არსებობს უფრო მეტი საშუალება და ინსტრუმენტი ქალთა მიმართ ძალადობის და ზოგადად ოჯახში ძალადობის წინააღმდეგ, თუმცა გაზრდილი შეტყობინებების რაოდენობა და გაზრდილი გამოვლენილი შემთხვევების რაოდენობა ცალსახად მიუთითებს იმაზე, მათ შორის სახალხო დამცველის გენდერული თანასწორობის დეპარტამენტის მიერ შესწავლილი საქმეების უმრავლესობა იმას, რომ ჩვენს ხელთ არსებული დამცავი მექანიზმები კომპლექსურად ვერ მოქმედებენ და საჭიროა უფრო მეტი ზომების მიღება, თუნდაც მსხვერპლთა დაცვისათვის. სტამბოლის კონვენციასთან შესაბამისობის მიზნით ქვეყანაში არაერთი საკანონმდებლო ცვლილება განხორციელდა. კერძოდ სისხლის სამართლის კოდექსში შესული ცვლილებებით მოხდა იძულებითი სტერილიზაციისა და ქალის გენიტალების დასახიჩრების, ასევე ადევნების კრიმინალიზაცია. ხოლო თუ აქამდე ოჯახში ძალადობის აღკვეთის, ოჯახში ძალადობის მსხვერპლთა დაცვისა და დახმარების შესახებ საქართველოს კანონის მოქმედების სფერო
მხოლოდ ოჯახის ფარგლებში ქალთა მიმართ ძალადობას არეგულირებდა. ამიერიდან ის ოჯახის გარეთ ქალთა მიმართ გამოვლენილ ძალადობასაც შეეხება. შესაბამისად, ქალი დაცული იქნება როგორც ოჯახში, ასევე ოჯახის მიღმაც. სტამბოლის კონვენციით უფრო მეტი ბერკეტი მიენიჭა პოლიციას, რომელსაც უკვე უფლება აქვს შემაკავებელი ორდერის საფუძველზე მოახდინოს სწრაფი რეაგირება და არ დაელოდოს სასამართლოს გადაწყვეტილებას, ასევე ჯანდაცვის სამინისტროს დაეკისრა ვალდებულება, რომ მოამზადოს სოციალური მუშაკები იმისათვის, რომ მათ აღასრულონ ეს კანონი და სხვა ბევრი მნიშვნელოვანი ცვლილება მოხდა, რომელიც სამართლებრივ ბერკეტებს ქალთა და ბავშვთა მიმართ და ოჯახური ძალადობის აღკვეთის შემთხვევაში აძლიერებს. საბოლოოდ შეიძლება ითქვას, რომ ქალთა მიმართ ძალადობის აღმოსაფხრულად და გენდერული თანასწორობის დასამკვიდრებლად აუცილებელია როგორც პოლიტიკის შეცვლა, ასევე ერთიანი სტატისტიკური მონაცემების წარმოება და საზოგადოების ცნობიერების ამაღლების კუთხით მუშაობა. სტამბოლის კონვენციის გარშემო გავრცელებულ დეზინფორმაციულ ინფორმაციას განვიხილავთ ჩვენ სტუმართან ანა იურიძესთან ერთად, რომელიც საქართველოს სახალხო დამცველის აპარატის გენდერული თანასწორობის დეპარტამენტის უფროსია. გამარჯობა ანა. მადლობა სტუმრობისათვის. მადლობა სტუმრობისათვის და აი პირველი ამით მინდა შევეხოთ, იმიტომ რომ აი სულ მუსირებს ეს თემა, რომ საქართველოში ქალის მიმართ განსაკუთრებული პატივისცემა და ასე შემდეგ და მე რო გვაქვს ესე ისითის კვლევები, რაღაც გაეროს ქალთა ფონდის კვლევები, სადაც ამბობენ, რომ სიტყვაზე ყველა მე-11 ქალი ძალადობის მსხვერპლია, ყველა მე-11 დაქორწინებული ქალი ძალადობის მსხვერპლია. ძალიან დიდია შერჩევითი აბორტების რიცხვი, რომლითაც ყველაზე ცუდი ქვეყნების სამეულში ვართ, ინდოეთის, ჩინეთის და მესამე პაკისტანი იყო მგონი, თუ რაღაცა შერჩევითი მესამე არ მახსოვს ვინ იყო, მესამე მგონი ჩვენ ვიყავით. და ანუ სქესის მიხედვით გამქრალ გოგოებზეა საუბარი და აი ვართ ასეთ კლუბში რაღაცა ნახევრად შეგვიძლია ვთქვათ არაცივილიზებული მიდგომის მქონე ქვეყნების. მე ნუ ახლა მეგაპოლისებზე არ საუბრობ, გასაგებია. და ერთის მხრივ რა იწვევს ამ მითს და მეორეს მხრივ როგორ შეგვიძლია დაუპირისპირდეთ ამ მითს ისე რომ პრობლემა დაუსვათ, პრობლემა თუ არ არის დასმული, ვერაფერს ვერ უპასუხებთ. გამარჯობა, მადლობა რომ ამ თემაზე საუბრობთ. საქართველოში ქალთა მიმართ ეს დამოკიდებულება რაღაც მითოსული ჩვენ ნაციონალურ და ეროვნულ ნარატივში არის გაწერილი და ის რომ ქალს პატივს ცემენ და დედა და ქალი არის ეროვნული სიამაყე, ეს ძალიან ესეთი ღრმად ჩამჯდარი ტრადიციაა. მეორეს მხრივ ჩვენ კანონმდებლობის დონეზე არ გვაქვს ძალიან ცუდი მდგომარეობა და თუ შევადარებთ, აი თუ ავიღებთ ევროპის რუქებს, რომელიც კანონმდებლობის მიხედვით აფასებს სხვადასხვა ქვეყნებს, ჩვენ საკმაოდ მაღლა ვართ უფლებების დაცვის კუთხით. ის რომ ჩვენ მოვახდინეთ სტამბოლის კონვენციის რატიფიცირება საკმაოდ სწრაფად, ბევრ სხვა ქვეყანაზე უფრო მალე, ასევე ადასტურებს იმას, რომ კანონმდებლობის კუთხით კარგად ვართ. მეორე პრობლემა და მეორე პრობლემა კი არა თავდაპირველი პრობლემა, რაც ყველა იმ კვლევას და მონაცემს უძღვის წინ, რაც ახლა მოვისმინეთ, არის ამ კანონების იმპლემენტაცია და აღსრულება. ხო, ეს ყველა სფეროში ესეა, ხო? ანუ გვაქვს რაღაც კანონები, რომელიც უბრალოდ არ სრულდება, ეს ეროვნული თავისებურება აი იმას დანაგვიანებაზეც ეგრეა, უამრავ რამეზე. არ ხმავს. რომელიც ხო არ მაშინ ანუ ეს ყველაფერი თუ ჩვენი ასეთი კარგი მდგომარეობა ჯერ აპრილში შეუერთეთ სტამბოლის კონვენციას. მანამდე განხილვები, არასამთავრობო ორგანიზაციების აქტიურობები, მათი მონაწილეობით ძალიან ბევრი დისკუსია გაიმართა, პარლამენტშიც ძალიან აქტიური განხილვები იყო. მაშინ რა გვიდგას წინ, როცა ასეთ მითებს ვიგონებთ? 2017 წელს მივედით იმ დასკვნამდე, რომ გვჭირდება რომ ამ კონვენციას მივუერთდეთ, მიუხედავად რომ შეიძლება სიტყვიერად ყველა მის შიგნით ჩაწერილ მუხლს ვაღიარებთ, რომ კი ეს ასე უნდა იყოს და კონვენციას ხელი მოეწერა ბევრად უფრო ადრე და რატიფიცირების პროცესი, ანუ კანონმდებლობის ცვლილებების შეტანის და ამ საკანონმდებლო პაკეტის მომზადების პროცესმა დაიკავა ეს დრო და სახალხო დამცველთა პარტიის ჩართული იყო ამ ცვლილებების მომზადების პროცესში.
ეხლა შეგვიძლია ვთქვათ, რომ ერთადერთი ის მოთხოვნა, რომელიც ჩვენ ვერ შევასრულეთ სტამბოლის კონვენციის, არის სექსუალური შევიწროების რეგულირება. კონვენციის მე-40 მუხლი პირდაპირ ითხოვს, რომ ყველა ქვეყანას ჰქონდეს გარკვეული სანქცია, ანუ რეგულირებული სისხლის სამართლით ან ადმინისტრაციული სამართლით საჯარო სივრცეში და სამუშაო ადგილას სექსუალური შევიწროება. ჩვენ ჯერჯერობით ეს ქმედება. დადევნებაზე ხომ მივიღეთ რაღაც კანონი, ანუ ნაწილობრივ ხო პასუხობს ამ სექსუალური შევიწროების ნაწილს, რა თქმა უნდა, სულად არ ფარავს, მაგრამ რაღაც ერთ-ერთი ელემენტი არის, ხო? მგონი შეგვიძლია განვიხილოთ ამ ჭრილში თუ მაინც ეს ავტონომიური ის არის. არა, ანუ აბსოლუტურად სხვადასხვა შეგვიძლია მაშინ თქვათ, რომ რადგან ქურდობა გვაქვს, მოდი ყაჩაღობა აღარ ჩავწეროთ სისხლის სამართლის კოდექსში. აბსოლუტურად განსხვავებული ქმედებებია, ადამიანს სჭირდება ბევრად უფრო სხვა დონე, დასაბუთება და ასე შემდეგ, განმეორებითობა და სისხლის სამართლით არის განსაზღვრული, მაშინ როცა საჯარო სივრცეში სექსუალურ შევიწროებას, მაგალითად ტრანსპორტში შევიწროება არის ერთჯერადი აქტი ძირითადად და ამ შემთხვევაში ადევნებამდე ვერ კვალიფიცირდება. რატო არ მივიღეთ ეს მუხლი, ანუ ამ ნაწილში რატო არ გავითვალისწინეთ სტამბოლის კონვენციის? ჩემთვის ძალიან გაურკვეველია, რატო არ მოხდა სექსუალური შევიწროების რეგულირება. რაღაცა კაზუსია, რომ აი ძნელი ამ კანონის გაშიფრვა, რაღაცა ესეთი რაღაცა ბიუროკრატიული მიზეზი აქვს თუ უბრალოდ რაღაცა ფილოსოფიური შეუთავსებლობა. მე მგონი უფრო პოლიტიკური ნების არარსებობა, რომ დარეგულირდეს, აი განსაკუთრებით სამუშაო სივრცეში სექსუალური შევიწროება ყველა შრომის კოდექსის განუყოფელი ნაწილია. და ჩვენთან ეს არ არის დარეგულირებული. ალბათ ხო, ანუ მე ვფიქრობ, რომ ეს არის პოლიტიკური ნების ნაკლებობა, რომ ეს ქმედება ერთხელ თამამად დარეგულირდება. კაცმარო თქოს რატო არ უნდა იყოს ამაზე პოლიტიკური ნება, ანუ არანაირი რაღაც განსაკუთრებული შეიძლება, იმიტომ რომ კიდევ ერთ პრობლემას ვაწყდებით, რომ 90-იანი წლებიდან პრინციპში დამოუკიდებლობის მოპოვებიდან დაწყებული 11%-ზე მეტი ქალი არ ყოლია პარლამენტში, ანუ პარლამენტის ადგილების რაოდენობის 11%. ახლა 16%-ია და ძალიან ნელა იზრდება. ამ მაჩვენებლითაც ეს ყველაზე პროგრესული არჩევნები იყო ჭალებში ამ მხრივ, მაგრამ ამ თვალსაზრისითაც კი ჩამორჩებით არაბულ ქვეყნებს პარლამენტში ქალებს უფრო დიდი წარმომადგენლობა. კი, გეთანხმებით და ანუ კრიტიკული მასა რომ მიიღონ, თქვა, გენდერულად გაწონსწორებული კანონმდებლობა უნდა იყოს ქალების მინიმუმ 30% საკანონმდებლო სივრცეებში და ჩვენ გვაქვს ეს კრიტიკული მასა ძალიან დაბალი. ამიტომ ვერ ხდება ისეთი კანონების, თქვა, გატანა, რომელიც რეალურად გენდერულად მგრძნობიარეა და ქალთა უფლებებზე ესახება. თუმცა არ მგონია რომ მაინც ქალის პოზიცია უნდა იყოს საჭირო იმისათვის რომ მსგავს საკითხებზე მხარდაჭერა მიიღოს საკანონმდებლო ინიციატივა. ისევ მინდა რომ სტამბოლის კონვენციას დაუბრუნდე. ის ჩანაწერები, რომელსაც კონვენცია ითვალისწინებს შემდეგ უკვე საკანონმდებლო დონეზე, რეალურად რამდენად პრობლემატურია საქართველოში, როცა ვსაუბრობთ ძალადობის ნაწილზე, არა მხოლოდ ოჯახში, არამედ მის გარეთაც. რამდენიმე მიმართულებით არის ჩაშლილი თვითონ კონვენციაში ქალთა მიმართ ძალადობა. თქვენი სამუშაო აღწერილობიდან გამომდინარე, იმ სამუშაო ნაგომიერებსაც ახალ დამცველი გასწევს, დარწმუნებული რომ მრავლად გექნებათ ინფორმაცია. დღეს რა რეალობაში ვართ? სადმე წინ გადადგმული ნაბიჯი გვაქვს, რომ რაღაცა ან ცნობიერებაში ავმაღლით, ან კანონიშიში გაჩნდა, ან რეალურად კანონმა დაარეგულირა რაღაც და თქვათ შეგვიძლია შეკავების მექანიზმი გქონდეს წინასწარ, როდესაც არსებობს საფრთხე. დღეს გვაქვს ის რეალობა, რომ გაიზარდა გამოვლენილი შემთხვევების რიცხვი, მიმართვენობის რიცხვი და ცნობიერება ოჯახში ძალადობაზე არის გაზრდილი. და სკეპტიკურად ვინც უყურებდა ზოგადად ოჯახში ძალადობის წინააღმდეგ მიღებულ კანონს, შემიძლია უთხრა, რომ ამ კანონმა იმუშავა და დღეს ეს შედეგი გვაქვს. კანონმა იმუშავა და ინფორმირებულობა იმუშავა, ამას გავიგებთ. შედეგი იზამება, თქვათ, გამოცემული იგივე შემაკავებელი და დამცავი ორდერებით, რომელთა რაოდენობაც არის გაზრდილი. ანუ კანონის მიღების დროს არ ვიცი 100-მდე შემაკავებელი ორდერი გამოიცემოდა და ახლა გაზრდილია ეს რიცხვი ბევრად, ხო? მეორეს მხრივ, მას შემდეგ შემაკავებელი ორდერი და დამცავი ორდერი გამოიცემა ჩვენ გვაქვს ასე ვთქვათ მყიფე სისტემა იმის თუ როგორ უნდა დავიცვათ ძალადობის მსხვერპლი. ძალადობის რისკის შეფასების მონიტორინგი, შემაკავებელი ორდერის მონიტორინგი, რომ არ მოხდეს განმეორებითი ძალადობა, მსხვერპლთა დაცვის მექანიზმები, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ფსიქოლოგიური რეაბილიტაცია და ასე შემდეგ. პოლიციის მხრიდან განმეორებითი ძალადობით, განმეორებითი ვიქტიმიზაციის არარსებობა, ანუ მსხვერპლს არ უნდა ეშინოდეს პოლიციაში საკუთარი ძალადობის შესახებ кейსის განცხადების. ეს პრობლემა ეს პრობლემა
ძალიან მკაფიოდ გამოჩნდა, იმიტომ რომ გაიზარდა რიცხვი და ადრე თუ თქვათ ეს პრობლემა შედარებით მიმალული იყო, ეხლა ძალიან დიდ მასშტაბში გამოიყენება. ეს და რამდენად გასაგებია რომ გაიზარდა, მაგრამ არის ეს იმის საფუძველი, რომ თქვათ რომ მხოლოდ ამ რიცხვით რომ წარმატებისკენ მივდივართ, ძალიან მცირე ხო არ არის თქო, მაინც მე პირადად ეს ჩემი სუბიექტური აზრია, მგონია რომ კანონმდებლობაში მოწესრიგებული ნორმებისა და კანონების მიუხედავად პრაქტიკაში ძალიან რთული არის მაინც ამის გადმოტანა, პირადად თორ შემსწრე არაერთი ფაქტის მაგალითად, როდესაც პირიქით შეიძლება ძალადობის მსხვერპლი ქალი აქეთ გეჩხუბოს და შეგეწინააღმდეგოს ატო ერევი ჩემს საქმეში და მოწონთ და არ ვიცი. ანომალური გამოვლინებები ეს ანომალური გამოვლინებები არის ზუსტად იმის ბრალი, რომ შემდგომში, რა ხდება მას შემდეგ, რაც ადამიანი ხმამაღლა განაცხადებს ძალადობის შესახებ, არის ძალიან მსხვერპლი, მსხვერპლის გარშემო ეს სისტემა ისეთი მყარი არ არის, რომ მას თავისუფლად შეეძლოს და ჩვენ ვართ დამოკიდებული ინდივიდუალურად გაძლიერებულ ან ძალიან უკვე რომ აღარ შეიძლება მეტი ძალადობის გაძლება ისეთ შემთხვევებზე და ისეთი შემთხვევები გვაქვს აღწერილი ამ სტატისტიკასაც ალბათ უმეტესობა ესეთი შემთხვევები შეადგენს. ძალიან დაბალია ისეთი ძალადობის შესახებ რიცხვი სამართალდამცავებებისკენ მიმართვის, როგორც არის სექსუალური ძალადობა მაგალითად, ხო, იმიტომ რომ სექსუალური ძალადობა არის სტიგმატიზებული თემა, ქალებს უჭერთ, არსებობს რეაბილიტაციის ესეთი მკაფიოდ გაწერილი საფეხურები და ამ შემდეგ. უჭირთ ეკონომიკური ძალადობის იდენტიფიცირება, თვითონ მსხვერპლებსაც უჭირთ ამგვარი ძალადობის იდენტიფიცირება და უჭირთ ასევე სამართალდამცავებებს. იდენტიფიცირებაზე მივედით და მაშინ როცა გამოთქმა ძალიან ფართოდ არის დამკვიდრებული, რომ ცოლქვის ჩხუბი მართალი ეგონა და ეს იუმორშია გატარებული, რეალურად ჩხუბია და დავა და ზეწოლა არის. რამდენად მივდივართ მაშინ სანამ იმითამდე მევალთ და ბოლოს რეზუმირებას გავაკეთებთ, საიდან გაჩნდა საერთოდ მითი და ევროპაში რატო დავინახეთ ამაში პრობლემა, რამდენად გვაქვს წინსვლა ზოგადად აღქმის პრობლემის, ჩხუბი ოჯახში შეიძლება, რამდენად არის უკვე აღქმული, რომ არ შეიძლება ფიზიკური ძალადობა, ან ფსიქოლოგიური ძალადობა, რადგან ოჯახი ქვია იყოს მიღებული თემა. ხო, ამაზე როგორც თქვი, შედარებით უკვე გვაქვს ცნობიერება იმასთან დაკავშირებით, რომ ოჯახში ძალადობა მარტო ოჯახის საქმე არ არის, თუმცა იმას რომ მე ვამბობ ახლა რომ შედარებით წარმატება გვაქვს ამ კუთხით, არ ნიშნავს რომ გულწრფელად დავიკრიფოთ და ყველაფერი კარგად იქნება. ძალიან ბევრი არის სამუშაო ოჯახის ძალადობის და ზოგადად ქალთა მიმართ ძალადობის აღმოფხვრის კუთხით, განსაკუთრებით მოწყვლადი ჯგუფები ქალების, დაწყებული ლობოტო ქალებიდან დამთავრებული ეთნიკური უმცირესობის წარმომადგენლები, დაბალი სოციალური შემოსავლის მქონე ქალები, არსებობენ ქალები, რომელსაც ეს პრობლემა ბევრად უფრო მწვავედ ეხებათ, რეგიონებში გამოვლენის რიცხვი ძალიან დაბალია თბილისთან შედარებით, ასე რომ სამუშაო ძალიან ბევრია. და დინამიკაში როგორ არის? რეგიონებშიც არის პროგრესი თუ იქ მაინც რაღაც შედარებით? გარკვეული პროგრესი რა თქმა უნდა არის, თუმცა გამოცემული შემოკავებელი და დამცავებელების უმეტესობა თბილისზე მოდის და ეს ადასტურებს იმ ფაქტს, რომ ცნობიერება ამ კუთხით რეგიონებში. კომუნიკაციის პრობლემაც ხო არის ეს მეტნაკლებად რეგიონებში, ვინაიდან უფრო რთულად ხდება იქ მსგავსი ინფორმაციების გაცვლა, გამოცვლა და დედაქალაქი მაინც უფრო მარტივი არის და ხელმისაწვდომია. ხო, ძალიან კომპლექსური არის ის პრობლემა, რაც დგას რეგიონებში. ერთ-ერთ მაგალითს გეტყვით რა არის პრობლემა, რომ მაგალითად რომელიღაცა მთიან სოფელში პოლიციელის ან უბნის ინსპექტორის ოჯახი იცნობს ყველა სხვა ოჯახს და კონფიდენციალობის დაცვის მაჩვენებელი შეიძლება ძალიან დაბალი იყოს ამ შემთხვევაში. და სანამ დაგემშვიდობებით რეზუმირებისთვის მინდა დაუბრუნდეთ იმ თემას, რაც გახდა თქვენი დღევანდელი სტუმრობის მიზეზი და მასპინძლობის მიზეზი. რატომ დავინახეთ სტამბოლის კონვენციაში მტერი და ის ფრაზა საერთოდ მოვიდა ვერ გეტყვით, რაც უკავშირდებოდა ჭკუის სწავლებას და ასე შემდეგ, მაგრამ რასთან არის კავშირში, როცა ოჯახის ძალადობას ისედაც ვამბობთ, რომ ქალზე ძალადობა არ შეიძლება, მაგრამ თუ კი ამას რაღაც კონვენციიდან, ევროპული კანონმდებლობით შემოგთავაზებთ, რომ თქვენს კანონშიც გაიწეროს, ჩვენ ხედავთ პრობლემას. ხო, ესეთი მითები ზოგადად ვრცელდება და ძალიან მარტივია გეოგრაფიულად იმის დადგენა, როგორ მოძრაობს ეს მითები თუნდაც რუსეთიდან იგივე პოსტსაბჭოთა ქვეყნებში. და საიდან მოდის ეს მითი არ ვიცი? ეს მითებს თქვენ იმ მითებს უკავშირებთ, რომლებიც საგანგებოდ გავრცელებულები არის და ეს არ არის რა. დილო უყვალს ხედავთ? არის თუ არა ეს კრემლის მორიგი და არ ვიცი. თუმცა ყველა ეს
ასეთ ქვეყნებში დაწყებული რუსეთთან დამთავრებული პოსტსაბჭოთა აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებში ესეთი მითები ერთნაირად მოგზაურობს და შეგვიძლია დავადგინოთ მაგალითად რომელიღაცა კანონის შესახებ რაღაც მორალური პანიკა ამ მწყდარი ერთ ქვეყანაში როგორ მოძრაობს გეოგრაფიულად ყველა ქვეყანაში არის ერთი რეზო ამაშუკელის ბლოგი და იქიდანაც შეიძლება ეს ლავოჯიჯეკის ხუმრობა რომ გენდერ ზონდერებს ეძახის ამ ადამიანს და იყოს. კარგი, მადლობა შეთა ამ შემთხვევაში დაგვინდეთ. იმას დგას სლოვენიაში და აქეთ არის დასავლეთ სადაც ქალებს აუპატიურებენ ცემენ და მათ ეს არ მოწონთ და აქეთ არის აღმოსავლეთ ევროპა სადაც ქალებს აუპატიურებენ ცემენ და მათ ეს მოსწონთ. ხიდზე ადგას არა, მოდი ესეთი სექსისტური ხუმრობით არ დავავთვალოთ ეს ყველა. არავის არ ეს ბრალია მემართ თქვენიანი იმის გარდა შეიძლება. იმედია ნათელი იყო ყველა ის ასუხი, რომელიც ჩვენ მოვისმენთ და იმ მითს, რომელზეც ამ რუბრიკის დაწყების საბაბით საფუძველი რომ არ გააჩნია, ალბათ მიხვდებით. ბოლოს და ბოლოს გულზე მჭირს რომ დაერწყავთ და ქალებს ადრეგზელს რომ დალევთ, გაგახსენებთ რომ ეს კანონი მაგას ნამდვილად არ ეწინააღმდეგება. ანა ილურიძე საქართველოს სახალხო დამცველის აპარატის გენდერული თანასწორობის დეპარტამენტის უფროსი გრძნობდა საქმიან დილაში.